ეხლა მე თქვენ გაჩვენებთ მეგობრებო ამ ქვეყნის მტერს, ფაშისტს, კომუნისტს და ყველაფერ ყლეობას ერთად აღებულს, ვისაც ქვია ვინმე გივი ჩეჩელაშვილი და მოკლე ვიდეოა და ყურადღებით მოусმინოთ. Привет. ეს მიტინგებზე რომ ისინი როგორ ვთქვა, კონფლიქტები, ოჯახებში რომ კონფლიქტებია მიტინგებიდან გამომდინარე. ის ოჯახები, ვინც გაყოფილია რა, ერთი მეორე მხარეს არის და ერთი იქით ხო არის ეგრე. აი დაშლის პირას არის ოჯახები რა. ამიტომ პოზიცია ყველამ გამოხატეთ ვკაფიოთ რა. დამიჯერეთ იმის დამალვა და აი ჩემი ქმარია და აი ჩემი ძმა არის და აი ჩემი ბიძაშვილია ეგ თავდება იმით რომ 32 წელია მწყნარში ვსივართ. როცა შენიანი რუსეთისკენ არის და რუსეთის აგენტებისკენ არის შენიანიც იგივეა ის რუსეთის აგენტი ხდება. აუცილებელი კი არ არის ხელი პატპისკა ქაღალზე კონდეს მოწერილი. თუ იმათ საქმეს აკეთებ და ძალიან კარგად იცით ან ვის საქმეს აკეთებ მით უმეტეს. ეგ ძალიან კაია რომ ესეთ მდგომარეობაა. ეს ადრე არ იყო ეგრე. რახან ახლა ესე დაიწყო ეს ძალიან კაია. ესე იგი სახში უკვე მაგ ნაძირალებს ეჩხუბებიან, გესმით? და რაც უფრო მეტი იქნება, მე ფეხის გადადგმას ნაბის რო გადააპირებენ იქ ტიტუშკები და ვიღაცები ხალხის საცემრად წასვლას. და დაფიქდებიან. ეგრე არ არის რომ ყველა მარტო ხელა იყოს და ფეხებზე ეკიდოს ყველას, კიდე თუ არა სულ ყველას ეგრე რომ ზოგი არის ოჯახის წევრს და დამოკიდებულია. ერთხელ მიცემენ იმ რაღაცა ფულს მიუღდებენ და დანარჩენი მე თავის ცოლი და თავის ოჯახის წევრი ინახავს და სიგარეტს ვერ ყიდულობს თავის ოჯახის წევრის გარეშე. და საფკარი არა აქვს კიდე და რა ვიცი. ამიტომ რაც უფრო მეც მივაწვევით ამ ნაძირალებს მეტი ეფექტი იქნება. სხვანაირი გზა არ არსებობს. ერთადერთი ეგ არის რომ ნაძირალას უცხო რომ ნაძირალა. და უნდა გააკეთო ეს საქვეყნოდ. მით უმეტეს თუ ის საქვეყნოდ აკეთებს და ინტერნეტში დებს, ინტერნეტშივე უნდა უპასუხო. ჩუმად სახში უნდა ეჭყო. და მომამერე აზე. და თუ არ მოვა ყოველ შემთხვევაში შენ მაინც საშვილიშვილოდ გაიწმინდები რომ შენც მაგ აზზე არ ახარ და შენც მოღალატე მაგისნაირი არ ახარ. ეს ძალიან კაი მომენტია გავიგე რომ ესე იგი მიდის კონფლიქტები ოჯახებში მაგ ნიადაგზე. ადრე სიამტკბილობაში წარმოიდგინეთ რა. ეს კარგი რამე გავიგეო რომ ესე იგიო ოჯახებში მიდის კონფლიქტებიო აი ამ პოლიტიკურ ნიადაგზეო და თუ ვინმე საინტერესებს აი კომუნიზმი, ფაშიზმი და აი ყლეობა რა არის, აი ეს არის ამ ქვეყნის მტერიც, რა ვიცი მე, აგენტიც და დედამოტყნულიც. ვიღაცებზე იძახის, რომ თურმე ვიღაცებიო, ეგ რუსების აგენტებიო და იმისიო და ამისიო. ჯერ დავიწყებ იმით, რომ ყველა რუსის აგენტის დედა მოვტყან და ყველა ევროპის აგენტის და ყველასი ვინც ამ ქვეყნის ინტერესების წინააღმდეგ ვინმესთან აგენტობს ყველას დედა მოვტყან აი ამ ვიღაცა ჩეფჩიკიანი ყლის თამადობით და აი ამისგან დაწყებული. მეორე აი ის ბავშვები ვინც მიტინგებზე დადიან რომ მიდიან იმათმა მშობლებმა უნდა იცოდნენ რომ აი ესეთი ნაბოზრები ხვდებიან იქა მაგათ შვილებს და წამლავენ და გონებას ურევენ და თავგზას ურევენ იმ ბავშვებს აი ამ ლაპარაკებით. აი ეს ვიღაცა ყლეობა არსება ყოველ დღე დაეთრევა იმ მიტინგებზე და აი ამ აგიტაციას ეწევა და გამწარებული ცდილობს რომ იქ მისული ადამიანები ისე განაწყოს რომ სახში რომ მიულენ დაუპირისპირდნენ თავის ოჯახის წევრებს და მეგობრებს და ნათესავებს და პირდაპირ იძახის რომ ქმრებს დაუპირისპირდითო, ძმებს დაუპირისპირდითო, ბიძაშვილებს დაუპირისპირდითო, საჯაროდ დაუპირისპირდითო, გამოდითო, არ დაინდოთო და რებსაც ლაპარაკობს ხო ყველა მოვისმინეთ. ეს არის ამ ქვეყნის მტერი.
ოღონდ ისე კი არ ვიძახი, როგორც ეს ბოდიალობს ვიღაცებზე, რომ იქ რუსების აგენტები არიანო და ისინიო და არა, აი თავისი არსებით არის ამ ქვეყნის მტერი და თავისი აი ამ ლაპარაკებით არის ამ ქვეყნის მტერი და მეტი არაფერი და ჩვენი საზოგადოების მტერი. აი ესეთმა ნაბოზრებმა 90-იანებში დაღუპეს და დააქციეს ჩვენი ქვეყანა და დღემდე ვერ გავსწორდით იქიდან მოყოლებული და დღესაც იგივეს ცდილობენ, რომ როგორმე ჩვენ ქართველებს ისე შეგვაძულონ ერთმანეთი, რომ ავდგეთ და ისევ ერთმანეთი ვხოცოთ. აი ამ ნაბოზრის სახე ყველამ უნდა ნახოს და ყველამ უნდა იცოდეს და პირველ რიგში აი ამ ბავშვების მშობლებმა უნდა იცოდნენ, ვინც იმ აქციებზე დადიან, რომ აი მაგათი შვილები რომ მიდიან იმ აქციაზე, აი ამისთან ნაბოზრები ხდებიან იქ და იმ ბავშვებს უწამლავენ გონებას და ურევენ თავგზას. ჩვენ უნდა გვახსოვდეს ქართველებს, რომ ყველა ვინც ცდილობს, რომ ქართველი ქართველს დაუპირისპიროს და ვინც ცდილობს, რომ ჩვენი საზოგადოება არ იყოს ერთიანი, ყველა ამ ქვეყნის მტერია და ყველა ჩალიჩობს იმას, რომ აი ეს ქვეყანა დაღუპოს და დააქციოს. ამათი დედას შევეცი, მე ყველასი ვაბშე. დარწმუნებული ვარ, რომ დრო მოვა და აი ეს ვიღაცა არარაობა არსება ვერ გამოყოფს ქუჩაში ცხვირს. იმიტომ რომ აი ამისთან ნაბოზრების ადგილი აღარ დარჩება ჩვენ საზოგადოებაში. ეს და ამისთანები არიან ზედმეტ ხორცები და მართლა მუწუკი არიან ჩვენი საზოგადოების. იმის მაგივრად, რომ აი ესეთ რთულ სიტუაციაში, როცა მართლაც ოჯახებში უპირისპირდებიან ადამიანები ერთმანეთს, გამოდიოდეს და მოუწოდებდეს, რომ ხო არ გაგიჟდით, აზე მოდით, ქართველები ვართ, ოჯახის წევრები ხართ. მოვეფეროთ ერთმანეთს, ერთმანეთის გვერდზე დავდგეთ, დავჯდეთ, დავილაპარაკოთ, შევთანხმდეთ და მე აი ერთი იდეის ჩვენი სამშობლოს გარშემო გავერთიანდეთ. ამის მაგივრად აი ეს ნაბოზარი ვიღაცა გამოდის და პირიქით რებს მოუწოდებს, ხო ხედავთ და გახარებულია იმით, რომ თურმე ოჯახები ინგრევა, იმიტომ რომ პოლიტიკურად აი ესე ერთმანეთს უპირისპირდებიან ადამიანები. ღმერთმა დაგვიფარა, რომ აი ეს არასწორი ხალხი არ მოვიდა ამ ქვეყნის ხელისუფლებაში, თორე აი ეხლა ხო ხედავთ რებსაც ლაპარაკობენ და რა მიდგომითაც არიან, რომ ვინც ესე იგი ამათნაირი ავადმყოფი ტვინით არ არის და ვინც ამათნაირი ბოროტი და დედამოწყნული არ არის და არ ეთანხმება აი ამ რაღაცა ყლეობებში, ყველას მტრად აღიქვავენ და ყველა უნდა განადგურდეს. ესენი რომ მოსულიყვნენ ხელისუფლებაში, აი ეს მიშას 9 წლიანი რეჟიმი, რა ვიცი, სანატრელი გაგვიხდებოდა და მონაგონი იქნებოდა, ისეც დამართებდნენ ყველას, ვინც ამათ მხარეს არ იქნებოდა და ვინც ამათი დამპალი იდეების მატარებელი არ იქნებოდა. აი ეს ვიღაცა გივი ჩეჩელაშვილი თავისი ყლეობა ჰაბიტუსით და თავისი ჩეფჩიკით და დედისწყლით არის თავიდან ბოლომდე კოლექტიური ნაცების სახე და იმის სახე თუ როგორი არ უნდა იყო კაცი და როგორი არ უნდა იყო ქართველი და ყველამ უნდა ნახოს ეს და არასდროს არ მithოვია რომ ჩემი ვიდეო ან გადააზიარეთ ან გააგზავნეთ ან გამოაგზავნეთ, მაგრამ აი ეხლა ყველას გთხოვთ, ვინც ამ ვიდეოს ნახავთ, გააზიარეთ, ყველამ ერთმანეთს აჩვენეთ, ყველას ანახოს აი ეს ვიდეო და აი ამ ნაბოზრის სახე და ის თუ რას ლაპარაკობს და რისკენ მოუწოდებს ადამიანებს და აი ეს და აი ესეთი ადამიანები არიან აი შეკრებების თავები და ბოლოები და შინაარსი და ყველაფერი, რომელიც თურმე იქ პატრიოტული და ევროპული ძალები იკრიბებიან და ეს არის ევროპულობა, რომ თუ ესე იგი ადამიანს სხვა შეხედულება აქვს რაღაცაზე, ესე იგი რუსია აგენტია, მტერია და დედა უნდა მოუტყნა, იმიტომ რომ ამ ავადმყოფს ეგრე ელანდება რაღაცეები და ამისთან ავადმყოფებს. აი ეს არის ამათი ევროპულობა, ამათი დემოკრატია, ამათი ლიბერალობა და ამათი პატრიოტობა და აი ამ გივი ჩეჩელაშვილს დედა მოეტყნება, დაიმახსოვროს ყველამ, არავის არ ვემუქრები და არავის საერთოდ მაგ კუთხით არავინ არ გაიგოს ეს, მაგრამ
არ არსებობს სამყაროს თავისი წესები აქვს და რასაც გასცემ ის გიბრუნდება და აი ეს იქნება ის ვისაც თავისი ოჯახის წევრი მოუტყნავს დედას და იმის ღირსია აი ეს ნაბოზარი რომ აი მშობლებმა ვინ მშობლებსაც უპირისპირებს შვილებს რომ დაიჭირონ და რომ გააკათმონ მართლა და აი მაგის ღირსია და ესაც და ამის თანებიც ბოდიშს ვიხდი რომ თუ რაღაცა ემოციები ზედმეტი ემოციებში ვარ და თუ მეტად ვიბილდ სიტყვავე და ვიუზრდელე მაგრამ აი ესეთი პარარაობები მეტს იმსახურებენ ფურთხის ღირსიც არ არის აი ეს ვიღაცა ჩეჩელაშვილი და აი ეს ადამიანები არიან აი იმ აქციების სულის ჩამდგმელები და ეს ადამიანები არიან უпростоრად ეს არა ადამიანები არიან ისინი ვინც ჩვენ ქვეყანას ძირს უთხრიან იმით რომ საზოგადოებაში თესავენ აუტანლობას განხეთქილებას და ცდილობენ რომ საზოგადოება დააპირისპირონ და შეაჯახონ ერთმანეთს ყველას კიდევ ერთხელ გთხოვთ აი ეს ვიდეო და აი ამ ვიღაცა დამპალი ამ პიდარასტის სახე ყველამ ნახოს და ყველამ მოისმინოს რას ლაპარაკობს აი ეს ვიღაცა არარაობა არსება